სამხედრო პოლიციის ყოფილი უფროსი მეგის ქარდავა სერგო თედრაძის წამების ეპიზოდში სასამართლომ უდანაშაულო ცნო, თუმცა სხვა ნაწილში მას 9 წლიანი სასჯელი შეუფარდა. დანარჩენ ბრალდებულებს კი ამ სკანდალურ საქმეზე ასევე 9 წელი მიუსაჯეს. რა მტკიცებულებები არსებობდა მეგის ქარდავას წინააღმდეგ? საპატიმროში წამებით მოკლული პოლკოვნიკ სერგო თედრაძის ოჯახი განაჩენით უკმაყოფილოა. Раньше я хеба, мегис карда вас ромелиц гадио да максак мезе, он да гитхрат ро га мартла моса мартлем. Рад сме ар нимачния реалурат, имит омром меулем, чема меулем, джер цоцхалма, утхра, чвен копил адвокат, ром ушуалот мегис карда вада бачо халая, ацамебнен мас. Серго Тетрадзис მეუღლე სასამართლოს განაჩენით უკმაყოფილოა. Ამბობს, რომ წამებით მოკლული თადარიგის პოლკოვნიკის საქმეში სამხედრო პოლიციის ყოფილი უფროსის მეგის ქარდავას ბრალეულობის დამადასტურებელი არაერთი მტკიცებულება იდო. ქარდავას დანაშაულზე ათობით მოწმე მიუთითებდა. Მეგის ქარდავა უდანაშაულოდ იქნა ცნობილი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 პრიმა მოხლის მეორე ნაწილის A, B, E, C ქვეყნებით. Чаплигинის ეპიზოდი 25-118 მოკლის მესამე ნაწილის კეპეპუნქტი თეთრაძის ეპიზოდი. Серго Тетрадзис წამებისაგან განსხვავებით მოსამართლე ბესიკ ბუგიანიშვილმა ქარდავას გია გორელიშვილის და დავით ლონდარიძის წამების ეპიზოდებში გამამტყუნებელი განაჩენი გამოუტანა და 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. გორელიშვილი და ლონდარიძე 2011 წლის სექტემბერში თეთრაძესთან ერთად ჯაშუშობის ბრალდებით დააკავეს. Абатубис магали харисхи, чем из легитхаду, чем амас гавасачуют. Им то рогу сагунишне, пирада, чем тут сес мартла гаугебария. Конкретно ли данаша улия, сами пири им хилеба, отхи пири. Им сами дан, отхи дан, эрти мартл деба, холо, отхи смимат, гамутис, гамутурнибел ганачени. Мартла гаугебария. Чем тут пирада то? Гавачнобита, чем тут мигурат гавачнобитас. Мегис кардава, тетради себе идут, когда кашири обид. Хвилет царгенли бралдебаши, хвилет царгенли мухрит, гамартлда, а себе гамарта, чаплигини себе Раче хеба данарчен ор эпизод, имаса да кавширебит, аутсилевлат гавасачир. Серго Тетрадзис эпизодчи мосамартлем Мегис Кардавас гарда, тавдацвис саминистрос ყოფილი თანამშრომელი Ратим Геладзец გაამართლა. Კიდევ 5 ბრალდებულიდან 3-ს, Александре Мухадзес, Олег Пацациас და Виктор Хаჭეიშვილს კი 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. Серго Бицадзес და Зюят Капанадзес კი 1 წლითა და 6 თვით პატიმრობა შეეფარდათ. Исини სასამართლოს ხდომის დარბაშივე დააკავეს. Ნამდვილად არ იყო საკმარისი მტკიცებულებები იმისთვის, რომ გამოუტყუნებელი განაჩენი გამოსულიყო ამ საქმეზე, დამდგარი იყო. Маграм санам ганачენს არ დავიკითხავთ და არ გავეცნობით, იქამდე არ გვექნება ალბათ საშუალება იმისი, რომ უბრალოდ ვისაუბროთ თუ რის საფუძველზე დადგა გამოთქმებელი განაჩენი. Тетрадзис ოჯახი ამტკიცებს, რომ დაკავებულები შემსრულებლები არიან და იმედი აქვთ, რომ ორგანიზატორების პასუხისმგებლობის საკითხიც დადგება. Ам сакмес да им дамнешавებს მფარველობდა ლაშა ნაცრულიშვილი და ლაშა ნაცრულიშვილის მფარველობით მოხდა რომ გამოძიება აბსოლუტურად სხვა მიმართულებით წავიდა თორემ მტკიცებულებები საკმარისი მეტი აქვთ არაერთი მოწმეთა ჩვენებებით დგინდება რომ თავდაც სამწეს ყოფილი მაღალმა თანამდებობის პირებმა ჩაიდინეს ეს დანაშაული და დღეს ჯოხი გადატეხეს ყაწეიშვილზე და ფაცეცის მე მივიღე უპრეცედენტო გადაწყვეტილება როდესაც შევხვდი ოჯახს რამდენიმე თვის წინ და მათ ადვოკატს და пирада ჩემი გადაწყვეტილებით გავათავისუფლე დაკავებული თანამდებობიდან მოვალეობის შესრულებიდან გადავაყენე ის პირები ვინც მათ ეგონათ რომ ჩართული არიან ამ ასე ვთქვათ დანაშაულში მას შემდეგ прокуратурам რა თქმა უნდა შეისწავლა ეს საკითხი მოვიდა დასაბუთებული წერილები прокуратурიდან რომ ამ კონკრეტულ პირებს არ მიუძღვით ბრალი აქედან გამომდინარე სხვა უფლება არ ქონდა კადრების სამსახურს რო არ აღედგინათ Прокуратура განაჩენის გამამართლებელ, ხოლო ადვოკატები გამამტყუნებელ ნაწილს სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. Მანამდე მხარეები სამოტივაციო ნაწილის ჩაბარებას ელოდებიან. გასაჩივრებისათვის მათ ერთთვიანი ვადა აქვს.